მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Მოდის გაზაფხული, სიყვარულის პერიოდი, როცა სისხლის ჩქებს, როცა გრძნობები იღვიძებს, როცა ბუნება იღვიძებს. Და მოდით შევეკითხოთ ტაროს, თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, ნახეთ როგორ ვარდები ახატია. Ყვავილობის დრო ხო? Და ესე იგი გავშლით თქვენთვის წითელ და შავ ბრილიანტებს ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს თქვენ სასიყვარულო, აი ამ ისტორიას, სასიყვარულო ურთიერთობას, რომანტიულ ურთიერთობას გაზაფხულის თვეებში? Მარტი, აპრილი, მაისი. Ვისაც დისტანცია აქვს ავი შეყვარებულთან და დაპაუზებულია ეს ურთიერთობა, ვინც დაშორების პირზეა, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო, შერიგება ჩანს თუ არა, ვნახოთ აბა. Pozitivurat განვეწყოთ, ხო? Მხოლოდ კარგზე ვიფიქროთ, ცუდი არ გვაინტერესებს ჩვენ. Მოდით ვნახოთ. Მოდით ვნახოთ სამ ვარიანტად ერთდროულად გაიშლება სამი კარტი და თქვენ ჩაიფიქრეთ, რომელი მეზე თქვენი სურვილი თქვენს შეყვარებულთან დაკავშირებით. Პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი, აი ასე. ჩაიფიქრეთ. Მე გონი ხედავთ ხო კარგად ჩანს. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. ჩაიფიქრეთ, ვსაუბრობთ გაზაფხულის რომანტიულ ურთიერთობებზე. Ინფორმაცია. Როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები თქვენ სასიყვარულო ურთიერთობას? ეს შერიგება იქნება, ერთად ცხოვრება იქნება, დაოჯახება იქნება თუ რა იქნება? შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს. Კარგით, დავიწყოთ ხო? პირველი ვარიანტი, ვისაც აქვს ჩაფიქრებული აი ამ პირველ ვარიანტში, აი აქ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. Სერიოზული ურთიერთობა, დაოჯახებით. სერიოზული ურთიერთობა. სასიყვარულო ურთიერთობა, ძალიან ძალიან კარგი, დიდი ბედნიერება ჩანს. ამ ბედნიერებას იზიარებენ ოჯახები. ოჯახების დონეზე ხდება ეს გაზიარება, აი ამ ბედნიერების. Ანუ რისი თქმა მინდა, გაზაფხულის პერიოდზე თქვენ თუ გეგმავთ და უშავთ შეხვედრას, ან რაღაცა ისეთი ქორწილი, ან ჯვრისწერა, ან რაღაცა, გაზაფხულზე მოხდება ეს ყველაფერი. ეს პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. გაზაფხულზე თქვენ გიმართლებთ უფრო ფინანსურად. აბა ვნახოთ პირადი ურთიერთობა რომელ პლანზეა, რომელ ადგილზე თქვენთვის. შევხედოთ აბა. თქვენ გაზაფხულზე გიმართლებთ უფრო ფინანსურად. შევხედოთ. Ერთი რომანტიკული ურთიერთობა რომელ ადგილზე გაქვთ თქვენ? ნახეთ. აქ გამოჩნდა შეყვარებული ქალბატონი, რომელიც ფიქრობს თქვენზე. სერიოზული ქალბატონია. მინდა გითხრათ, საზოგადოებაში მიღებული, კომპეტენტური. ეს ხელწამოსაგრავი არ არის ეს ადამიანი და მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენთვის შესაფერისია. უარი არ თქვათ ამ ქალბატონზე, იმიტომ რომ როიტყვიან, აი მარგალიტი ოჯახისთვის იქნება ეს ძვირფასი განძი თქვენთვის, თქვენი ოჯახისთვის. აქ წერია კიდევაც თავისი ინფორმაცია. განვითარებული ადამიანი, განათლებული ადამიანი, შემოქმედებითი ადამიანი. Ну შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ ოჯახს რა თუნდა, ახლა მისი შემოქმედებითობა იყოს კარგი ქალიო და მიმზიდველიო და ლოგინშიო, ხო? ალბათ იტყვით. Ну აი ესეთი. ინტელექტუალურად განვითარებულ მამაკაც მაგალითად ასეთი ქალი უნდა ოჯახისთვის, რადომაც არა. სერიოზული, სიმპათიური, განათლებული, ინტელექტუალური, საზოგადოებაში მიღებული. აბა შემდეგ ნახოთ, როგორ ხედავს მესამე ვარიანტს. მესამე ვარიანტში ჩანს არხეინა მამაკაცი. არხეინა როიტყვიან, აი სადარდებელი რომ არაფერი არ აქვს. აბა მისთვის ნახოთ, აი ეს რომანტიული ურთიერთობა რომელ ადგილზეა და
როგორი იქნება გაზაფხული მისთვის, აი ამ ტიპის მამაკაცისთვის, აი ამისთვის. Ნახოთ, შევხედოთ აბა. Შევხედოთ, შევხედოთ. Ოფ, აქ ამოვიდა ასეთი ხუთიანის ხმლები. Ხო, ამ მამაკაცსა და ესეთი უთანხმოება ექნება თავის შეყვარებულთან. Და აბა ნახოთ შერიგების პერსპექტივა. Შერიგების პერსპექტივა. Რაღაც დაძაბულობა, დაძაბულობა, ძირს დაძაბულობა. Შევხედოთ აბა განვითარება, როგორ განვითარდება ეს ყველაფერი. Როგორ განვითარდება ეს ყველაფერი? Მესამე პიროვნების ჩარევა ჩანს აქ. Მესამე პიროვნების ჩარევა ჩანს ამ ქალბატონის სახით. Როგორც აი ამ ინფორმაციიდან ჩანს, ეს მესამე ვარიანტი გამოჩნდა მამაკაცი, რომელსაც ორი ქალბატონი ყავს, ან ერთზე აკეთებს არჩევანს, ან მეორეზე. აი ესეთი სერიოზული დამოკიდებულება არც ერთის მიმართ არ აქვს. Ну, ეს არის ტიპიური თამაშობს რა, თამაშობს აი ეს მესამე ტიპი. Მოკლედ ვიღაცას ახლა რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. Და მოდით ახლა კიდევ ძალიან მოკლე რომ არ გამოვიდეს ეს ვიდეო და უინტერესო. Ახლა ზოგადად შევეკითხოთ. გაზაფხულის თვეს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში რომანტიკულ ურთიერთობებთან დაკავშირებით? გაზაფხულის თვეები: მარტი, აპრილი, მაისი. Ნახოთ ცალ-ცალკე. ცალ-ცალკე განვიხილოთ მარტი. განვიხილოთ ცალ-ცალკე მარტი. მარტის თვე. ხუთიანის კვერთხები ჩანს, აქ საჭიროა დიალოგი ჩანს, საუბარი ჩანს. საუბარი ჩანს, ნერვიულობა ჩანს ამ დიალოგთან დაკავშირებით, ვინაიდან თვითონ სიყვარული და თვითონ ურთიერთობა ეს უკვე გრძნობებთან არის დაკავშირებული და რაღა გასაკვირია რომ ნერვიულობა ჩანდეს. აბა ნახოთ შემდეგ რა გაგრძელება ექნება მარტის თვეში. მარტის თვეში საუბრებია, თითქოს თქვენი მეგობრები რაღაცნაირად გამშვიდებენ, გაწყნარებენ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მოდით ნახოთ ახლა როგორ იქნება დაუშვათ აპრილში. აპრილი დესტრუქციული ძალები, ნერვიულობა გრძელდება აპრილში. ნერვიულობა გრძელდება. ეს არის უკვე როგორი ეს არის იცით, აი ისეთი საქმე, რომელიც გამოგიჩნდებათ აი ამის პარალელურად, ამ სასიყვარულო რაღაცა სიტუაციის პარალელურად, შეიძლება ითქვას ფინანსური პრობლემა, რომელიც რაღაცნაირად გადაგიყვანთ თავის რელსებზე, ფინანსურ საფიქრალზე. ეს ცოტა არ იყოს შეასუსტებს თქვენს ფიქრებს, ამ რომანტიკულ ფიქრებს. აბა ნახოთ აპრილი. აპრილის თვე. აი აქ ჩანს რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, ეს არის შეხვედრა ჩანს თქვენ საყვარელ ადამიანთან აპრილში. შეიძლება საუბარი იყოს, ოღონდაც მარტო არა. ვიღაც ადამიანები ჩანან. აი ესეთი რაღაც ამხანაგური შეხვედრა მეგობრებთან ერთად და თქვენ ნახოთ აბა როგორ წარიმართება ეს შეხვედრა. თქვენ ამ შეხვედრაზე ეხლაც ფიქრობთ. ეხლაც ფიქრობთ. თან იცით რა, გაითვალისწინეთ, რომ გელოდებათ თქვენ ფინანსური რაღაცა გადასალახი ბარიერი. კარგით, ეს მარტი, აპრილი და მაისი. ნახოთ მაისი ნახოთ. მაისში ჩანს შეხვედრა სამიანის თასები. სამიანის თასები, ორიანის კვერთხები ჩანს. ორიანის კვერთხები როგორ რაღაცა იცით? თან რომ ეს ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. აი რაღაც გაუბედაობა იცით, რაღაც აი ესეთი სიტუაცია მაისის თვეში. მაისის თვეში გელოდებათ ლაპარაკი შეხვედრა, ნახე ორიანი. ორი ადამიანი შეხვედრა ჩანს მაისში. რაღაცის მტკიცება მოგიწევთ თქვენ ამ ადამიანს, ადამიანის მიმართ მტკიცება. ხო, გაუფრთხილდეთ თქვენს ემოციებს, არ ინერვიულოთ არაფერზე და თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი გადაწყდება ძალიან კარგად.
da, ეცით რა არის იმისთვისაც მზადხართ რომ შეიძლება ისე არ იყოს როგორც თქვენ გინდათ. Თითქოს ამასაც წინას არ ეგუებით, მაგრამ მაინც ფიქრობთ რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც თქვენ გინდათ. Ღმერთმა ქნას რომ ისე იყოს როგორც თქვენ გსურთ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო გაზაფხულისთვის. Მე ამ თემაზე კიდევ ჩავწერ სხვა ვიდეოს, იმიტომ რომ დღეს ესეთი ინფორმაცია მოვიდა. Შეიძლება ხვალ სხვანაირი ინფორმაცია მოვიდეს. Ვიღაცაზე რეზონირდება ახლა ეს სიტუაცია, ვიღაცას მიეცა დაგება ვიღაცის ცხოვრებას. აი ხვალ რომ ანდა ზეგრომ გავშლი ამ თემაზე, შეიძლება სხვა ინფორმაცია იყოს, სულ სხვა. Ასე რომ ჩემო კარგობო, ჯერ ერთი ეს არის საჯარო გაშლა და არ მიიღოთ სერიოზულად, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა და ზოგადი გაშლა, თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და უბრალოდ არ შეიძლება რომ ეს იმდენ ადამიანზე რეზონირდეს, რამდენსაც გამოწერილი აქვს ჩვენი არხი. ჩვენი, მე არ ვაკონკრეტებ რომ ეს არის ჩემი, ეს არის ჩვენი, ჩემი და თქვენი. იმიტომ რომ თქვენს გარეშე მე არაფერი არ ვიქნებოდი და ჩემს გარეშე თქვენ კიდევ ნუ შეიძლება სხვაგან წასულიყავით, მაგალითად სხვის არხზე გადასულიყავით, მაგრამ მე კონკრეტულ შემთხვევაში ვსაუბრობ. მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია. დალაიქეთ ვიდეო, ვისაც მოგეწონათ ეს გაშლა, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამი მესიჯად, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. პერსონალურად ტაროს გაშლის დროს უშუალოდ თქვენ უსვამთ ტაროს შეკითხვას. უშუალოდ. ესეთი გაშლა ხდება ონლაინში ვიდეოზარის საშუალებით. თქვენს თვალწინ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. არ მახსოვს ჩემი ტელეფონის ნომერი, თუ თქვი, შეგახსენებთ 599577343. ეს არის ჩემი მობილური ტელეფონის ნომერი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. რაც შეეხება Messenger-ს, ახალი Facebook-ი მაქვს. იმ ძველ Facebook-ზე ვინც იყავით, გადმოდით ამ ახალზე, რომ შევძლოთ Facebook-ზე ჩვენ კონტაქტი ონლაინში. იმიტომ რომ ზოგს მაგათად Viber-ი და WhatsApp-ი არ აქვს და მათთან საუბრობ Messenger-ით. Კარგი, ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი გაზაფხული დაგდგომოდეთ. ბედნიერი გაზაფხული ყოფილიყოს ყოველი ჩვენთაგანისთვის, ჩემთვის და თქვენთვისაც. მომავალ შეხვედრამდე.